მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე, რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, რატომ ხდება ეს ყველაფერი, რატომ ხდება, რა მიზნებისთვის, რა უნდა რომ გაჩვენოთ თქვენ აი ამ მოვლენებმა და ყველაფერი საით მიდის. ვნახოთ. ყურადღების ცენტრში და ეპიცენტრში არის ეს პიროვნება. როიტყვენ ეპიცენტრში. ეს არის უკმაყოფილო ადამიანი თავისი ცხოვრებით, თავისი პირადი ცხოვრებით და როიტყვიან ეს ადამიანი ამძიმებს ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებას. რატომ იცით? თვითონ რო პრობლემა აქვს, ქაჩავს და ქაჩავს ენერგიებს სხვადასხვა ადამიანისგან, იმიტომ რომ უნდა რომ თვითონაც ბედნიერი იყოს, მაგრამ არ არის ბედნიერი და იმისათვის რომ ბედნიერი იყოს, ის უსიამოვნებას უქმნის სხვადასხვა ადამიანებს, თქვენ იმას, იმას, იმას და ამ უსიამოვნების დროს როიტყვენ ეს ადამიანი იქცევა როგორც მეკობრე, ენერგო ვამპირი. პიროვნება, რომელიც თქვენს ცხოვრებაში არის. რა უნდა ამ პიროვნებას ვნახოთ აბა. რა უნდა ამ პიროვნებას თქვენს ცხოვრებაში, რა სურს თქვენგან? მინდა გითხრათ, რომ ამ ადამიანს სწორად რომ ეცხოვრა, უფრო ბედნიერი იქნებოდა დღეს. არის პატიოსანი, მინდა გითხრათ, პატიოსანი, ნიჭიერი. მაგრამ უბრალოდ ვერ გაუძლო იმ პრობლემებს, რა პრობლემებიც გადახდა ცხოვრებაში. თქვენამდე ყავდა ვიღაც, მან უღალატა, მიატოვა, დაამცირა, თავზე ლაფი დაასხა. ეს ყველაფერი აი ამ პატივმოყვარე ადამიანზე ძალიან ცუდად იმოქმედა ამ ყველაფერმა. და მე უკვე აღარ მეკვირს, რომ ესეა ხასიათი შეცვლილი. ეს არ დაკომპლექსებული, არავის აღარ ენდობა და ვისთანაც აქვს ურთიერთობა, მათაც შხამავს. რომ სამყაროს უყარს ეს ადამიანი, სამყარო ეხმარება ამ პიროვნებას. ეს ადამიანი არ არის გაწირული. უბრალოდ თავისი ცხოვრების აი ცუდი რეჟისორია, იცით, ცუდი სცენარისტია, ცუდად განაგებს თავის ცხოვრებას. ვნახოთ ახლა მის ცხოვრებაში თქვენ და ის ეს პიროვნება სად იკვეთება თქვენი გზები? სად იკვეთება თქვენი გზები და რასთან დაკავშირებით ვნახოთ. ამ ადამიანს მოსწონხართ, მაგრამ ხელი აქვს შაქნეული, იმიტომ რომ მას იმედი არ აქვს არაფრის. იმედი არ აქვსო, თქვენ მას უპასუხებთ ამ გზნობაზე. აი ამ ადამიანს მობეზრდა მარტოობა და სურს, რომ თქვენ იყოთ მისი მეგზური. და რაღაცნაირად გაგზნობინებთ ამას, იცით, აი ამ თავის სურვილს. ჩვენ ყოველთვის გზნობთ მამაკაცისგან იმპულსებს და ასევე მამაკაცებიც გზნობენ ქალისგან იმპულსებს, ყურადღებას. ეს პიროვნება, ამ პიროვნებისგან მოდის რაღაცა ისეთი კეთილი, კეთილგანწყობილი იმპულსები, კონკრეტულად თქვენს მიმართ. სხვა დანარჩენების მიმართ არის უხეში და უხიაკი. აბა ვნახოთ. მისი ხასიათი რამდენად იქნება ასატანი თქვენთვის. ეს ადამიანი მართლაც ჩანს ესე, რომ აი მიზეზებს ეძებს, რაღაც შეიძლება ისეთი რაღაცისგან გააზვიადოს, რაღაც გაართულოს საქმე, მაგრამ სიყვარული ისეთი ენერგიაა, რომ შეიძლება ეს პიროვნება შეიცვალოს. აბა ვნახოთ, სიყვარული როგორ იმოქმედებს მასზე. როგორ იმოქმედებს სიყვარული, ქალური სითბო, როგორ იმოქმედებს მასზე, ვნახოთ. როგორ ისევდიანი თვალები აქვს, ნახეთ. მართალია მკაცრია, ხმალამოღებული იბრძვის და ხმალამოღებული იცავს თავს, თავის პატივმოყვარეობას, თავის თავმოყვარეობას, მაგრამ სინამდვილეში არის ძალიან კეთილი, ძალიან. აბა ვნახოთ ერთი, ქალის სიყვარული როგორ იმოქმედებს მასზე. გადასარევად, ქალის სიყვარული, სექსი, მოფერება, ეს ყველაფერი მის სულს დაამშვიდებს, დააწყნარებს. ნახეთ, დაამშვიდებს, დააწყნარებს. როგორი მეორე ნახევარი იქნება ეს პიროვნება თქვენთვის, ვნახოთ აბა. როგორი იქნება, როგორი პარტნიორი? ჯერ ვნახოთ პარტნიორ და მერე
როგორც ქმარი ისე შევეკითხოთ. როგორი იქნება ეს პიროვნება თქვენთვის როგორც პარტნიორი? რაღაცა გარკვეული პერიოდი თავის ხასიათს არ მოიშლის, მაგრამ თქვენი ჩართულობით და თქვენი სიყვარულით ეს პიროვნება დამიჯერეთ, რომ გარდაიქმნება და თანამერე როგორ კაცად გარდაიქმნება. შეხედეთ მარტო, მონეტების მეფე, ფინანსურად ძლიერი, უნიჭიერესი, წარმატებული კარიერაში, ბიზნესში, კარგი მეოჯახე რო დადგება, დისციპლინით, წესრიგით ოჯახში. აი ესეთი ქმარი გეყოლებათ თქვენ გვერდით. და მოდით ახლა შევეკითხოთ რა იცით. რუნებს შევეკითხოთ ჩვენ რუნების ტაროს, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. ვნახოთ. ტრანსფორმაცია თქვენ ცხოვრებაში არის, ტრანსფორმაცია. ცოტა მოთმინება მოგიწევთ. მოთმინება, შეიძლება თავიდან თქვათ, რომ ეს რა გავაკეთე, ეს ვისთან დავიჭირე საქმე, რა თმინდოდა ესეთი ხასიათის ადამიანი. მაგრამ დამიჯერეთ, თუ მოითმენთ რაღაც გარკვეული, ნუ რამდენიმე თვე, მაინც რამდენიმე თვე, თქვენს გვერდით მიიღებთ აი ასეთ პიროვნებას და გარდა ამისა კიდევ შეიძენთ სახლს შესანიშნავ. ბინას კი არა, დიდი ალბათობაა, რომ სახლი ქონდეთ თქვენი საკუთარი, სადაც იქნება ძალიან დიდი სიმყუდროვე აი ამ პიროვნებასთან ერთად და შვილებიც. რა კარგი ინფორმაცია მოვიდა. აქ ამოვიდა რუნა ოდალი. ეს არის სიმბოლო ფუძის, ძირის, ოჯახის, საფუძველის, საძირკველის, გესმით? აი რაღაცა ძალიან ისეთი ტკიცე საფუძველი ჩაეყრება თქვენს ოჯახს. მაგრამ კიდევ გეუნებით თავდაპირველად, დიდი მოთმინება გმართებთ. შეიძლება შეგაშინოთ ამ პიროვნების ხასიათმა. ნუ ეხლა უცბად როგორ შეიცვლება ეს ადამიანი, მაგრამ დაინახავს, რომ ჰარმონია სუფევს მის ოჯახში და ეს ყველაფერი დაამშვიდებს მას და დააწყნარებს. მოდით ეხლა შევეკითხოთ თქვენი ერთად ყოფნა და მომავალი. შეიძლება ვიღაცა უკვე იმყოფებით თქვენ ასეთი პიროვნების გვერდით და გენიშნებათ ეხლა ეს ინფორმაცია, რეზონირდება, ხო ესეა? გენიშნებათ, რომ აი ეს პიროვნება, აი ესეთი უხასიათოა, მაგრამ ძალიან სამართლიანი, ძალიან კეთილი, ძალიან მართალი. აი ესეთ პიროვნებაზე ვსაუბრობთ, რომელსაც ცხოვრებაში არ გაუმართლა, სიყვარულში არ გაუმართლა და ცოტარიყო შეშინებულია, რა გასაკვირია, შეშინებულია. როცა გეღალატებთ ადამიანი, შეშინებული არ იქნებით? რო შეიძლება კიდე სხვამაც გეღალატოთ, როგორ არა? რო გადაყვებით და ის პიროვნება რო გეღალატებთ, საშინელება წყალში ჩაგიყრით ყველაფერს, არა? ესე არ არის? ხოდა ღმერთმა თქვენ დაგიფაროთ და ეს პიროვნება ამიტომაც არის აი ესე დაკომპლექსებული. ვნახოთ თქვენი მომავალი. ეს პიროვნება დაგიდგება თქვენ ან პირიქით თქვენ დაუდგებით მას, როგორც აი მშვიდობიან გზაზე გაიყვანთ, დაამშვიდებთ, დააწყნარებთ. აი ეს მშვიდობიანი კერა, მშვიდობიანი წრე, ატმოსფერო, რომელიც შეიქმნება თქვენს ოჯახში, დაამშვიდებს ამ ადამიანს. ტრიუმფალური სვლა ამ პიროვნების. გამარჯვებული გამოდის თავის ხასიათებზე, თავის თავზე. გამარჯვებული ყველაფერზე, უარყოფითზე, მარცხზე, რაც კი შეხვედრია თავის ცხოვრებაში. აი დასრულდება ის ცუდი რამეები, რაც მას გადახდენია ცხოვრებაში. და თქვენ, კვერცხების დედოფალი, ესე გამართული წელში და როიტყვიან, აი ძალიან კმაყოფილი იცით, კვერცხების დედოფალი ბარაქა,
კარიერულად განვითარებული თუ გაძლიერებული ქალბატონი დედოფალია, პედესტალზე შემდგარი. როგორ იცით? აი თავისას რომ გაიტანს და კმაყოფილი რომ არის, აი ესეთი ქალი. Ну, გადასარევი ინფორმაცია მოდის. ნახეთ. ნახეთ როგორი კმაყოფილება და აქ კიდევ ხედავ, აი ესეც გამოჩნდა ეს არკანი. ოჯახური სიტუაცია, უძრავი ქონება, სახლის შეძენა, მემკვიდრეობით რაღაცის გადმოსვლა. ან თქვენგენ, ან ამ კაცის მხარეს. აი ეს სამი არკანი ჩანს. თქვენ შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ როგორც პროგრამა თქვენთვის, რომელიც იქნება ერთგვარი გზამკვლევი თქვენი ცხოვრების გზაზე. ბედის ხაზზე. აი ჩემო კარგებო, ჩემო მეგობრებო, გადაუღეთ ამას, დასკრინეთ და შეინახეთ მობილურებში. ეს კონდეთ თქვენ მობილურში ყველას, ნუ მოსდებთ და ყველას ნუ აჩვენებთ, იმიტომ რომ ეს არის თქვენი. მართალია თქვენ ახლა ბევრი ხართ და შეიძლება ბევრს კონდეს ეს პროგრამა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეინახეთ და ნუ აჩვენებთ სხვებს. თქვენ არ იცით, ვინ როგორ გაიგებს, ვინ როგორ მოისმენს ამას, შეიძლება სხვას შეშურდეს კიდევაც. მოკლედ, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, ჩემს არხზე, ვინც იწერს ტაროს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ. დიდი მადლობა, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, ყველას დიდი მადლობა. ხოლო რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში ჩავუსხდეთ ტაროს, შევეკითხოთ, ჩავეკითხოთ, გამოვკითხოთ და შევიარაღდეთ ამ ინფორმაციებით. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.